ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ცვლილებები, ევროპული კანონმდებლობა მომხმარებლის უფლებების შესახებ, სურსათის უვნებლობის საკითხები, არსებული პრობლემები და მათი მოგვარების გზები. რა უნდა ვიცოდეთ სურსათის სამეურნეო თუ სამრეწველო საქონლის და მომსახურების შეძენისას? გვისმინეთ და იყავით დაცულები. ყოველ სამშაბათს 16 საათზე და 16 წუთზე რადიო ათინეთის ეთერში მომხმარებლის დროა. ჩვენ დროით ზუსტად 16 საათი და 16 წუთია. ჩვენ ვიწყებთ გადაცემას მომხმარებლის დრო. მივესალმები ჩვენი გადაცემის სტუმარს და გადაცემის უცვლელ ექსპერტს იურის კავატონოსო დამპაჭკორიას. ჩვენ მსმენელს კი შეგახსენებთ, შეგიძლიათ დაგვირეკოთ გადაცემის მსვლელობისას და დასვათ ნებისმიერი სახის შეკითხვა, რომელიც გაგიჩნდება. ჩვენი სატელეფონო ხაზის ნომრებია 25509 22509. მაშინ ასე სანამ უშუალოდ თქვენთან გადმოვიდოდი კავატონოსთან, მინდა ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ. სკანდინავიის ქვეყნების სურსათის სააგენტოები, ანუ სახელმწიფო სააგენტოებზეა საუბრები, სურსათის უვნებლობის თემას გასცნენ და მომხმარებელს უფრო ჯანსაღი საკვების შერჩევაში ეხმარებიან. ამისთვის სააგენტოებმა შეიმუშავეს ერთგვარი ლოგო, საერთო ლოგო, და ეს არის გასაღების ჭუჭრუტანა მწვანე ფერში, მწვანე და თეთრ ფერში, რომლის შეფუთვაზე დატანად შეუძლიათ იმ წარმოებლებს, რომელთა პროდუქტის სიჯანსაღის კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. ძალიან საინტერესო ინფორმაცია, მე ვფიქრობ მოგესალმებით უფასო მეგობრებო. მე მინდა რადიო მსმენელს შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემა ხორციელდება სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. დღეს სტუდიაში ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი და ჩვენი საუბრის ძირითადი თემა იქნება საზოგადოებრივი კვების ობიექტების მოწყობა, აღჭურვა, ექსპლუატაციის სანიტარული წესების დაცვა და ასე შემდეგ. ჩვენ ამ საკითხზე ყურადღება იმის გამო გავამახვილეთ, რომ ძალიან ხშირად სოციალურ ქსელებში ქვეყნება სტატუსები იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებრივი კვების ობიექტები ძალიან ხშირ შემთხვევაში მომხმარებლის უფლებებს ვერ იცავენ, ვერ აკმაყოფილებენ მის მაღალ მოთხოვნებს. ერთ-ერთი ასეთი სტატუსი, რომელიც სულხახა სოციალურ ქსელში ჩემმა მეგობარმა გამოაქვეყნა და მოდით ამოვიკითხავ მას. გამოვიძახეთ ხინკალი, შეგნებულად ამ ჯელზე არ ვასახელებ რესტორნის სახელს, ნახევარი სოკო, ნახევარი ქალაქური. ქალაქურ ხინკალს ჰქონდა ჟელეს და საპნის გემო საშინელი. დავრეკეთ გვიპასუხეს, რომ ხორცაკეპი მანქანა ჟელეთი გავრეცხეთო და არ მოიწამლებითო. ჰოი საოცრებავ. ხო, აი მსგავსი სტატუსებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არამარტო სტატუსებიდან, არამედ სხვა შემთხვევებშიც გვესმის მოქალაქეებისგან, რომ ისინი საზოგადოებრივი კვების დაწესებულებების მიერ გაწეული სერვისებით უკმაყოფილონი არიან. ამიტომ ჩვენ ეს თემა შევარჩიეთ. როგორც მოგახსენეთ, დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, რომელიც ამ და სხვა საინტერესო საკითხებზე გვესაუბრება. ეს გახლავთ სურსათის ეროვნული სააგენტოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ქალბატონი მარინა გულა. მოგესალმებით ქალბატონო მარინა. მოგესალმებით. ჩვენ გვაინტერესებს თქვენი სააგენტოს და კონკრეტულად თქვენი სამართველოს საქმიანობის შესახებ, რა ობიექტებს მოიცავთ, რა მიმართულებით ახორციელებთ ძირითადად საქმიანობებს, როგორი შესაძლებლობები გაქვთ ადამიანური რესურსების თვალსაზრისით და როგორ მოიცავთ ამ დიდ რეგიონს, რომელიც სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონია. მადლობთ მოწვევისთვის. გიპასუხებთ, სურსათის ეროვნული სააგენტო მოიცავს სურსათის უვნებლობას, ვეტერინარიას, მცენარეთა დაცვას. სურსათის უვნებლობის სფეროში არის ძალიან დიდი სამუშაო. მოგეხსენებათ, ეს კანონი დიდხანს იყო შეჩერებული. ამოქმედდა, ეხლა უკვე ბოლო ორი წელია განსაკუთრებულად ინტენსიურად მოქმედებს. ჩვენ მუშაობთ ძირითადად სურსათის უვნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის ფარგლებში. ეს არის სამი ძირითადი მიმართულება. დიახ, სამი ძირითად მიმართულებას მოიცავს. მან არის გაწერილი ყველანაირი კონტროლის მექანიზმები, რა უნდა განხორციელდეს ამ სამივე სფეროში. სურსათის სფეროში რაც შეეხება ჩვენს მუშაობას, აღწერილი გვყავს ყველა ბიზნეს ოპერატორი. ქალბატონ მარინა, მოდით განმარტოთ ჩვენს ერთად გადაცემაში, განმარტეთ, მაგრამ თქვენს მიერ მინდა ეს განმარტება, ვინ ითვლება ბიზნეს ოპერატორად? ვინ შეიძლება იყოს ეს? ბიზნეს ოპერატორი არის სურსათის ან ცხოველის საკვების მწარმოებელ საწარმოდ ან დისტრიბუტორად დარეგისტრირებული პირი,
რომლის პასუხისმგებელია მის დაქვემდებარებაში არსებულ სურსათთან ან ცხოველის საკვებთან დაკავშირებული საქმიანობა წარმართოს საქართველოს კანონმდებლობის დადგენილი მოთხოვნების შესახებ. ანუ სურსათის წარმოებით დაკავებული მეწარმეა ან დისტრიბუცია. Დიახ, ვით ნებისმიერი ფორმით, ვინც არის პირი დაკავშირებული სურსათთან, ამავე დროს უნდა იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი. ანუ თქვენს სამართლოს ურთიერთობა აქვს სწორედ ამ სტატუსის მქონე მეწარმეებთან. Დიახ, სამწუხარო ჩვენ ფიზიკურ პირებთან არ აქვს დომა ჯერჯერობით, თუმცა მუშავდება კანონირო საბოლოო შეიძლება მათ ეს გავიდეთ, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ მხოლოდ ბიზნეს ოპერატორებთან. ამ ბიზნეს ოპერატორთა დისლოკაცია განვახორციელეთ ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად. ქონდა კარდაკარ შემოვლის პრინციპით, მაგრამ ძალიან რთულია ზუსტი დისლოკაციის დადგენა იმ თვალსაზრისით, რომ ობიექტი დღეს არის, ხვალ შეიძლება დაიხუროს და ახალი გამოჩნდეს. ან სახელი შეიცვალოს და ასე შემდეგ. ამიტომ ზუსტი რაოდენობის დადგენა ამის შეუძლებელია, თუმცა რეგიონის ფარგლებში 2000-მდე ობიექტი ყავს აღწერილი. და საქართველოს მასშტაბით საერთო ბაზა ხო არსებობს მონაცემთა? არსებობს, კი არსებობს, მაგრამ სამწუხაროდ მე ამ ციფრს ვერ დაგიდებთ ახლა თქვენ, მაგრამ არსებობს ეს სააგენტოსა აქვს ჩვენს დისლოკაციებს, ჩვენ ფლიანად ვაგზავნით ეროვნულ სააგენტოში. სააგენტოში დგება ელექტრონული პროგრამა, რომელიც რისკის დონის შესაბამისად გვიგზავნის გეგმას, ამ გეგმის საფუძველზე ჩვენ ვახორციელებთ გეგმიურ ინსპექტირებას სხვადასხვა ობიექტებზე. მინდა გითხრათ, რომ ამ წლის პირველ კვარტალში უკვე 100 ბიზნეს ოპერატორთან განვახორციელებთ გეგმიური ინსპექტირება. გეგმიური ინსპექტირება მოიცავს ძირითადად კვების ობიექტებში სანიტარულ-ჰიგიენური პირობების დადგენას. როგორ ხორციელდება ეს, ანუ პროცედურა როგორია? საქართველოს მთავრობის 2010 წლის 25 ივნისის ნომერ 173 დადგენილება არის, სადაც არის დეტალურად გაწერილი ყველა ის მოთხოვნა, რაც უნდა განახორციელოს ბიზნეს ოპერატორმა. ეზოს მოწყობიდან დაწყებული, შენობა ნაგებობა როგორ უნდა იყოს აშენებული, საწარმოში კვების საეცხი საშუალებები რა უნდა იყოს გამოყენებული, კედლები, ჭერი, იატაკი როგორ უნდა იყოს მოწყობილი, აუცილებლად უნდა იყოს რეცხვა დეზინფიცირებადი, ცხელი წყალი უნდა ქონდეთ აუცილებლად, უნდა იყოს გამწოვები, ფანჯრები უნდა იყოს დაფარული ბადეებით, რომ წერების შემოსვლა იყოს შეზღუდული. კი არა, და არ უნდა შემოდიოდეს. ანუ თქვენ შემოწმება საწარმოებთ წინასწარ გაწერილი საკითხების მიხედვით მოიცავთ იმ სფეროებს, რომელიც უნდა შეამოწმოთ. რამდენად არის დაცული სანიტარული წესები აი თქვენს მიერ შემოწმებულ ამ პერიოდში შემოწმებულ? მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენი კანონი ამოქმედდა და გააქტიურდა, მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობეს და იმასთან შედარებით, რაც პირველ ეტაპზე ჩვენ გვქონდა. თუმცა ჯერჯერობით ვერ ვიტყვი, რომ ახლა ყველაფერი იდეალურად არის, მაგრამ იგრძნობა ჩვენი ხელი. ცოტა ხმამაღალი ნათქვამი არიყოთ, მაგრამ აი ვცდილობთ და მე მგონია, რომ ჩვენი ნამუშევარი უკვე ჩანს. ძალიან საინტერესოა, რასაც ამოთქვა ბატონო მარინა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანები ფიქრობენ ალბათ ასე და ამიტომაც აფიქსირებენ, რომ არავინ არაფერს არ ამოწმებს. და ზედამხედველობა კვების ობიექტებზე სურსათის უვნებლობაზე არ არსებობს. ჩვენი გადაცემის მიზანი ერთ-ერთი ის გახლავთ, რომ მოსახლეობას ინფორმაცია მიმოვაწოდოთ ამის თაობაზე და ასევე მიზანი გახლავთ ის, რომ დარღვეული უფლებების შემთხვევაში მათ იცოდნენ ის ორგანიზაციები, ის სტრუქტურები, ვისაც შეუძლია რომ მიმართონ ხარვეზების გამოსასწორებლად. ანუ თქვენი სააგენტო და კონკრეტულად თქვენი სამმართველო გახლავთ ის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, რომელსაც ძალუცხო ზედამხედველობა გაუწიოს ამ სანიტარული ნორმების დაცვას. ახლა სალომე მანიშნებს, რომ შესვენების დროა და შემდეგ გავაგრძელოთ, ასე ვთქვათ, საინტერესო საუბარი თქვენთან. კი ბატონო, დაგეთანხმებით ვართ, თუმცა მოდით სანამ სარეკლამო ჭრას მოვისმენდეთ, მინდა უკვე დავსვათ ჩვენი გათამაშების შეკითხვა მორიგი და მოვისმინოთ ერთად, შესაბამისად შეგახსენებთ, რომ შეგიძლია დავგვერეკოთ სტუდიის ნომრებზე და გაგცეთ სწორი პასუხი, მიიღოთ ერთი სწორი ქულა, ერთი ქულა უფრო სწორი პასუხისთვის და გახდეთ თვის აქტიური მსვენდელი, მიიღოთ მიკროტალღური ღუმელი საჩუქრად. ვიქტორინის შეკითხვა დავგვერეკოთ და დასვით შეკითხვა 22-1059-25-1059. წეღან მე უკვე ვახსენე, შეიძლება ითქვას სკანდინავიის ქვეყნები, სადაც სურსათის სახელმწიფო სააგენტოებმა სურსათის უნობლობის თემის გარშემო ძალიან ბევრი იმსჯელეს და საბოლოო ჯამში გადაწყვიტეს, რომ დაეხმარონ მომხმარებელს ჯანსაღი საკვების შერჩევაში. ამისთვის მათ შეიმუშავეს ერთგვარი ლოგო, რომელიც იქნება დატანებული იმ წარმოებლების პროდუქციაზე, რომელიც ნამდვილად აკმაყოფილებს ჯანსაღის ამ კრიტერიუმებს. და მოკლედ, რა ლოგოზეა საუბარი? ველოდები თქვენ სწორ პასუხებს 25-109-ზე, ასევე 22-105 და 9-ზე და შესაბამისად ერთი ქულა იქნება თქვენი. სარეკლამო ჭრა გვიწევს წინ და შემდეგ კვდა უბრუნდებით ტალღაზე დარჩით ჩვენთან, უსმინეთ გადაცემას მომხმარებლის დრო. რეკლამა. Le cosmore
გაქ კარგი გემოვნება შენ სიურპრიზი გელოდება ჩაღონე მოგემატება ცხოვრება შეგიყვარდება შემოდგომა თუ სამთარი ზაფხული თუ გაზაფხული შენ დარჩები მოგებული თუ მიირთვი განახლებული სუპერმარკეტი ლეკო ყოველდღიური მოხმარების საქონლისა და სურსათის ფართო ასორტიმენტით დღეღამის ნებისმიერ დროს მოგემსახურებათ მობრძანდით კონსტანტინე გამსახურდიას 116 27 აპრილს 5-დან 10 საათამდე საახდგომო 50%-მდე ფასდაკლება ელიტ ელექტრონიკში სამშენებლო კომპანიაკ თავაზობთ არტეზიული ჭაბურღილების ბურღვას, ძველის აღდგენას, ხიმინჯების მოწყობას და სხვადასხვა სახის სამონტაჟო სპეციალიზებულ სამუშაოებს. მისამართი: სუგდიდი, ხუბულავას ქუჩა ნომერი 12. ტელეფონი: 574-33-75-65. 571-18-00-80. რეკლამა: ათინათის ეთერში. 22-105-9. გახდით თვის აქტიური მსმენელი და მიიღეთ პრიზი. ჩვენ ყავთ ალღაზე ვართ და მე სხვათშორის მინდა გითხრათ უკვე ყავს მსმენელი ხაზე რომელსაც მივესალმები იმედი მაქვს რომ გესმით ჩემი ხმა. ალო. დიახ მესმის მოგესალმებით. გამარჯობა და ქვიათ? მე მქვია ლანა, მივესალმები რადიო ათინათის მსმენელს. და თქვენი სწორი პასუხი. სტორი პასუხია გასაღების ჭიჭრუტანა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ გვისმენთ. დაგემშვიდობები თქვენ გაქვთ ერთიკულა და იმედი მაქვს რომ მომდევნო გადაცემებში იქნებით აქტიური მაშასე. ჩვენ ვაგრძელებთ კავტორს და კლავ თქვენ დაგითვებთ ეთერს. ვაგრძელებთ ქალბატონო მარინა გავაგრძელოთ მოკლედ საუბარი იმაზე, მას შემდეგ რა ხდება, რაც აღმოაჩენთ რომ ბიზნეს ოპერატორი სანიტარულ წესებს ვერ იცავს ან ეს წესები უხეშად არის დარღვეული. ინსპექტორების პარბიებში. შესაძაც როდესაც აღმოჩნდება დარღვევა კი არ და აღმოჩნდება აუცილებლად ეძლევათ რეკომენდაციები ბიზნეს ოპერატორებს. აგრეთვე გაიწერება გონივრული ვადა. რა ვადაში შეძლებს მასთან შეთანხმებით ამ ხარვეზების გამოსწორებას. გონივრული ვადის გასვლის შემდეგ ჩვენს მიერ ხდება ამ ვადის გადამოწმება. თუ მოხდა ისე რომ ვერ შეასრულა ვალდებულება, სამწუხაროდ ჯარიმდება 400 ლარით. მიეცემა კვლავ ახალი გონივრული ვადა. თუ მაგ ახალ გონივრულ ვადაში ვერ შეძლო ამის გამოსწორება, შემდეგ განმეორებით სანქცია არის 1200 ლარი სამწუხაროდ. პირველ ჯერზე დაჯარიმების შემთხვევაში სანქცია არ ითვალისწინებს რომ დაიხუროს წარმოება. თუ ითვალისწინებს. არ იხურება. იხურება მხოლოდ და მხოლოდ კრიტიკული შეუსაბამობის შემთხვევაში. ის შეუსაბამობები, რასაც ჩვენ გეგმიური ინსპექტორების დროს არაკრიტიკულად ჩავთვლით, არაკრიტიკული შეუსაბამობის ფარგლებში არ იხურება ობიექტი. ობიექტი დაიხურება მხოლოდ კრიტიკული შეუსაბამობის აღმოჩენისას. ქონიათ ასეთი კრიტიკული შეუსაბამობის შემთხვევები? რეგიონში არა, მაგრამ სხვა დროს ქონია, სხვადასხვა რაიონებში. Ну ეს არის აუცილებელი პირობა, რომ უნდა იყოს ცხელი წყალი. როგორც აღნიშნე, წერები არ უნდა შედიოდნენ ხნელები, ანუ არ უნდა იყოს ის პირობა, რაც ადამიანის ჯანმრთელობას უშუალო საფრთხეს შეუქმნის. დიახ, მე თავდაპირველად დაგისვით შეკითხვა ადამიანურ რესურსებთან დაკავშირებით. რამდენი ადამიანი ახორციელებს საქმიანობას თქვენი სააგენტოს ფარგლებში ჩვენს რეგიონში? ჩვენს რეგიონში ყავს 7 უფლებამოსილი ინსპექტორი, რომელიც ინსპექტირებას ახორციელებს. მაგრამ გარდა ამისა, დოკუმენტური შემოწმების ფარგლებში დანარჩენებიც სულ 35 ინსპექტორი მუშაობს სამეგრელოს ემუშავების რეგიონში. მაგრამ ინსპექტირების უფლება აქვს მხოლოდ 7. დაჯარიმება სერიოზული, ასე ვთქვათ, სანქციაა. ვინ არის უფლებამოსილი რომ ჯარიმა გამოწეროს? იგივე ინსპექტორები. იგივე ინსპექტორები, რომლებიც არა მარტო ინსპექტირებისას, არამედ ჩვენი კონტროლის მექანიზმები არის ინსპექტირება, დოკუმენტური შემოწმება, მონიტორინგი, დოკუმენტური შემოწმების ფარგლებში, როდესაც გამოჩნდება ბადაგასული პროდუქტი, აღმოჩნდება არაეტიკეტირებული პროდუქტი, ამ შემთხვევაში სამწუხაროდ არის ჯარიმა. რა სიხშირით აკეთებთ ამას და როგორი იცავთ ასე ვთქვათ სისტემატურობას? ინსპექტირებას რაც შეეხება მაღალი რისკის ობიექტებზე, ეს არის სასაკლაოები და ნედლიძის გადამამუშავებელი საწარმოები, წელიწადში ორჯერ ხდება გეგმური ინსპექტირება. სხვაგან წელიწადში ერთხელ. თუმცა საფუძვლიანი ეჭვის შემთხვევაში შეგვიძლია რამოდენიმეჯერ მივიდე და არაგეგმიური ინსპექტირება განვახორციელო. ეს ეჭვი რამ შეიძლება გამოიწვიოს? ანუ მე საიტკენ მივდივარ, ქალბატონო მარინა, ეცით მომხმარებელს, რიგით მომხმარებელს, რომელსაც გაუჩნდება ეჭვი, შეუძლია თუ არა რომ მოგმართო? მან უნდა დაასაბუთოს აუცილებლად ეჭვი, შეიძლება ინტრიგის საფუძველიც იყოს ზოგიერთ შემთხვევაში და კერძო ინტერესიას, არა, მან უნდა დაასაბუთოს რომ იქ არის ნამდვილად მავნე პროდუქტი მსახურება. წარმოადგენს რაღაც მტკიცებულება ალბათ. ან რაღაცით აწყინა ვიღაცას და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ჩაერთვებით თქვენ. ან აღმოაჩინა სიტყვაზე წერი საფუძველში და ასე შემდეგ, ეს არის უკვე ჩვენს მიერ
არაგერმიური ინსპექტირების ჩატარების მიზეზი. ანუ ამ კონკრეტული პოსტის შემთხვევაში, რომელიც ჩვენ ამოვიკითხეთ, რა შეიძლებოდა რომ გაეკეთებინა ამ ხინკლის მომხმარებელს, რომელსაც უკვე ვისაუბრეთ? სამწუხაროდ მან არაკეთილს ინდისიერად მოიხმარა ის სარეცხი საშუალება. სარეცხი საშუალებები ჩვენს კანონში ამ გაწერილია, აუცილებლად უნდა მოიხმარონ მხოლოდ სურსათან დაშვებული საშუალებები და არა ნებისმიერი, რასაც ჩვეულებრივ სარეცხად ვიყენებთ ჩვენ. იქ საუბარია რომ ჭურჭლის სარეცხი ჟელეს სუნი ქონდა ამ სუნიც და გემოც. უნდა აუცილებლად. სალომეს კითხვა მდგომარეობდა იმაში, მომხმარებელს, დაზარალებულ მომხმარებელს რისი გაკეთება შეუძლია. ასე იყო, მე მგონი. დაზარალებულ მომხმარებელს ამ შემთხვევაში შეუძლია მოგმართო? შეუძლია მოგმართოს, მაგრამ ის უნდა დავადასტუროთ, მაშინ ეს ნიმუში უნდა იყოს აღებული ლაბორატორიაში. აი, ძალიან მნიშვნელოვანია. აუცილებლად ნიმუში უნდა ლაბორატორიაში და ლაბორატორიამ უნდა დაადასტუროს, რომ ეს საკვები პროდუქტის გარდა შეიცავს იმ სარეცხ საშუალებას, რასაც აღნიშნავს. დიახ, გასაგებია. გასაგებია, ანუ ეს ჭირდება ამ ვიზუალურად, ასე ვიზუალურად და მარტივად არა. აუცილებლად ეს უნდა დაადასტუროს, რომ ნამდვილად არის მასში მავნე. ყველაზე მტკივნეული საკითხი ეს გახლავთ ბავშვების კვება. როგორც საბავშვო ბაღებში, სკოლამდელ დაწესებულებებში, ასევე საჯარო სკოლებში. აი, რა ხდება ამ დაწესებულებების კვების ბლოკებში? ხო ვერ გეტყვით რეგიონში არსებულ მდგომარეობას? გავმეორდები და გეტყვით იგივეს. ბოლო ორი წელიწადია აქტიური მუშაობა მიმდინარეობს ამ თვალსაზრისითაც. კი არა, ამ თვალსაზრისით. განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს სკოლამდელ აღზრდის დაწესებულებებზე და სკოლების კვების ბლოკებზე, როგორც თქვენ აღნიშნეთ. აქაც თითქმის კი არა, ყველა საბავშვო ბაღში უკვე ჩვენს მიერ გატარებულია გეგმიური ინსპექტირება. აქვთ მიცემული გონივრული ვადები რეკომენდაციების შესასრულებლად. ბევრმა შეასრულა ეს რეკომენდაცია, ბევრმა ბაღმა მოგმართა გადავადებისთვის, იმიტომ რომ ამ ვადაში ისინი ვერ ეტევიან. სამწუხაროდ მან და არის ძალიან ინფრასტრუქტურა მოშლილი, რაც საბავშვო ბაღებში ზოგადად, რაც დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ჩვენ გვიწევს ხოლმე გადავადება მათთვის, მაგრამ არა იმ პუნქტების, რომელიც აუცილებელია რომ სისუფთავე დაიცვას და ასე შემდეგ, არამედ სარემონტო სამუშაოებზე ვცდილობთ რომ გადავუვადოთ და ამის გამო არ დავაჯარიმოთ, თუ დაუშვათ მან რემონტი ვერ გააკეთა და ვერ მოაშენა ოთახი, არ მსგავსი რამე. მაგრამ ის, რაც მას გაწერილი აქვს, რომ იგივე დეზობარიერი უნდა ჰქონდეს, იგივე ჭურჭლის სარეცხი საშუალება უნდა ჰქონდეს, ქვაბები გამოცვალა თითქმის ყველა ბაღმა და ალუმინის ქვაბები ხა აღარ არის ხმარებაში, მოგეხსენებათ. მაგიდების ზედაპირები უნდა იყოს სუფთა და რეცხვა დეზინფიცირებადი, უნდა ჰქონდეთ სადეზინფექციო და სარეცხი საშუალებები. ეს თითქმის ყველა ბაღმა მოაწესრიგა, მინდა გითხრათ. ეხლა ჩვენ უკვე მეორე ჯერზე მივდივართ გადამოწმებაზე ამ ბაღების და სკოლებისაც. რამოდენიმე სკოლაში ჰქონდა ჩვენ შემთხვევა სკოლის ბუფეტში, რომ ჰქონდათ ვადაგასული პროდუქტი და სამწუხაროდ მოგვიწია დაჯარიმება. ზოგადად შეგიძლიათ ერთი სიტყვით გითხრათ, დამაკმაყოფილებელია თუ არა რეგიონში არსებული მდგომარეობა სკოლამდელ და სასკოლო დაწესებულებებში კვების ბლოკებთან დაკავშირებით? ძალიან რთული შეკითხვა და მისვით. ერთი სიტყვით მინდა პასუხი. ძალიან რთული შეკითხვა. ვერ ვიტყოდი რომ საგანგაშოა. დიახ, ესეც კარგია. მას შემდეგ რაც ჩვენი ხელი ფაერტო ამ საქმეში. ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება არა მარტო სტანდარტს ღრდის, ანუ სურსათის უსაფრთხოების და მომხმარებელთა უფლებების დაცვის, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ შრომითი პერსონალის სამუშაო პირობები ადგილებზე. ამ მიმართულებით თუ ახორციელებს კონტროლს თქვენი სააგენტო? ამ დასაქმებაზე მეუბნებით? ხო, დასაქმებული პირების შრომით უფლებებზე და მათ სამუშაო ადგილზე. რამდენად ხელსაყრელია მათთვის ის პირობები, რა პირობებში უწევთ მათ მუშაობა? სწორედ ამისკენაა ჩვენი მთელი სამსახური მიმართული, რომ პირობები უნდა შეიქმნას ის, რასაც მოითხოვს საქართველოს კანონმდებლობა. ანუ მათ უნდა ჰქონდეთ ნორმალური სამუშაო პირობები და თვითონაც უნდა დაიცვა მომუშავე პერსონებმა პირადი ჰიგიენის წესები. არსებობს ესეთი ფრაზა გვაქვს ჩვენ, პირადი ჰიგიენის წესების დაცვა და სწავლებაც. არსებობს აკრედიტებული ორგანიზაციები, რომლებიც აწარმოებენ სწავლებას ამ პერსონალისას. პერსონალს თვითონაც უნდა ჰქონდეს იმის შეგნება, რომ აუცილებლად ვინც პროდუქტთან მუშაობს, არ უნდა ჰქონდეს ხელი დაზიანებული, ჭრილობა, ინფიცირებული და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში მან არავითარ შემთხვევაში მონაწილეობა არ უნდა მიიღოს საკვების მომზადების პროცესში. ამაში გარდა თვითონ მზარეულისა, დაინტერესებული უნდა იყოს
საწარმოს მეპატრონე, ყოველდღიურად უნდა ამოწმოს ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამის გადამოწმება ხდება, ანუ თქვენს მიერ ამ ეტაპზე. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენს, ასე ვთქვათ, სამსახურთა და სააგენტოსთან ეს კავშირი არ არის, მაგრამ საქართველოში მოქმედებს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანება, სპეციალური ბრძანება, რომელიც განსაზღვრავს საზოგადოებრივი კვების ობიექტების მოწყობის, აღჭურვისა და ექსპლუატაციის სანიტარულ წესებს. და აი ამ წესებში პირდაპირ წერია, გარდა იმისა, რაც თქვენ აღნიშნეთ, ქალბატონო მარინა, პერსონალის პირადი ჰიგიენისადმი მოთხოვნები, გარდა ამ მოთხოვნებისა არსებობს ასევე მოთხოვნები საწარმო სათავსებში, საწარმო ადგილებში, შრომის პირობებისადმი. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი მუხლი ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, მზარეულთა ორგანიზმზე ინფრაწითელი გამოსხივების არასასურველი ზემოქმედების თავიდან აცილების მიზნით აუცილებელია და ბევრი რამეა ჩამოთვლი, რამდენიმე წაკითხავთ, ღუმელი სამუშაო ზედაპირის მაქსიმალური დატვირთვა ჭურჭლით, ელექტროღუმელების სექციების დროული გამორთვა ან შედარებით დაბალ სიმძლავრეზე გადართვა, თითეულ ცვლაში მომუშავეთა შრომისა და დასვენების რეჟიმის რეგლამენტირება და ასე შემდეგ. ამ ბრძანებასთან დაკავშირებულ საკითხებზე ჩვენ შესაბამისი, ასე ვთქვათ, დეპარტამენტის წარმომადგენელს აუცილებლად გავესაუბრებით. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც თქვენ აღნიშნეთ. ეს არის მოთხოვნები პერსონალის პირადი ჰიგიენისადმი, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პერსონალს, რომელსაც ვთხოვთ მომსახურების სერვისის, ასე ვთქვათ, ნორმალურ მიწოდებას, ვთხოვთ მისგან პირადი ჰიგიენის დაცვას, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს შესაბამისი სამუშაო პირობები და მათი უსაფრთხოება იყოს დაცული. ეს შრომის ჰიგიენის პრეროგატივა. დიახ, შრომით ჰიგიენის პრეროგატივა გაქვთ თქვენ. ძალიან საინტერესო გახლავთ ეს. მე ვფიქრობ, გვაქვს Facebook-ზე ძალიან ისეთ შეკითხვა, ფარში რამდენად მოწმდება არის, შეიძლება არ იყოს თემატური, მაგრამ თუ მოწმდება ფარში, ასე გვეკითხება მომხმარებელი. ფარშიც მოწმდება, ხორცით მოწმდება, ზაკერძებით მოწმდება და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს გაწერილი გეგმა მონიტორინგის ფარგლებში ასაღები ნიმუშებისა. დღეის მდგომარეობით უკვე 70-მდე ნიმუშია აღებული, მათ შორის მრავალია ფარში, არის ხორცი ახალი დაკვრული სასაკლაოზეც, ხორცის სარეალიზაციო მაღაზიებშიც. ჩვენ მინდა გითხრათ, მივაღწიეთ იმას, რომ ყველა ხორცი, რომელიც იყიდება ბაზარში თუ მაღაზიებში, არის სასაკლაოზე დაკვრული ვეტერინარული ზედამხედველობის ქვეშ. ჩვენს რეგიონში რამდენი სასაკლაოა? ამჯერად 8 სასაკლაო მოქმედებს და თქვენ ყველას აკონტროლებთ, ასე ვთქვათ, პერიოდულად? არ არსებობს ჩვენს რეგიონში და მინდა განსაკუთრებით ზუგდიდი გამოყო და ბაზარმაც გააუმჯობესა, ჩვენმა ბაზარმა ინფრასტრუქტურა აყოფთ თქვენ ამას, ფორმაურის გარეშე ხორცი არ არსებობს ჩვენთან. დიახ. სხვა შეის ინფორმაცია ოპერატორის მიერ, ბიზნეს ოპერატორის. ოღონდ ბიზნეს ოპერატორის მიერ და არა ფიზიკური პირის მიერ. შემოტანილი. სხვა შეის ინფორმაციისთვის ალბათ სვენელისთვის საინტერესო იქნება, რომ 2017 წლის იანვრიდან საქონლის ხორცისა და პროდუქტების ეტიკეტირების ახალი წესები ამოქმედდება, შესაბამისი ტექნიკური რეგლამენტი მთავრობამ უკვე დაამტკიცა. რეგლამენტი საქონლის ხორცის პროდუქტების წარმოების გადამუშავებისა და დისტრიბუციის ყველა ეტაპზე გავრცელდება, მათ შორის საცალო ვაჭრობაზე, რომელიც მოიცავს საზოგადოებრივი კვების ობიექტებს, საწარმოებში არსებულ სასადილოებს, სადისტრიბუციო ობიექტებს, საბიტო მაღაზიებსა და სუპერმარკეტებს. და ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დავამატოთ, რომ ეტიკეტირება თავისთავად არაფერს ნიშნავს, თუ მომხმარებელმა არ იცის, არ აქვს ჩვევა და კულტურა, რომ ეს ეტიკეტი წაიკითხოს და დაინტერესდეს იმით, რა წერია ეტიკეტზე. ქალბატონო მარინა, რა რისი დამატება გინდათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ საქმიანობასთან დაკავშირებით, რასაც თქვენი სამართველო ახორციელებს და რას ურჩევთ ჩვენს მომხმარებლებს? პირველ რიგში მომხმარებელს ვურჩევ, თქვენი თქმის არ იყოს, აუცილებლად ეტიკეტი უნდა ნახოს პროდუქტის, რასაც ყიდულობს, უნდა იყოს ვადიანი და ამავე დროს ქართულ ენაზე უნდა ეწეროს მისი შემადგენლობა ეტიკეტის. ვურჩევ კიდევ რაღაცა მკითხეთ. უფლებების დარღვევის შემთხვევაში რა მექანიზმები გამოიყენო? მომხმარებლის უფლებების დარღვევის შემთხვევაში? მომხმარებლის უფლებების დარღვევის შემთხვევაში მომხმარებელს შეუძლია გაასაჩიროს ეს ნებისმიერ მოგმართოს, თუნდაც თუ რაღაცა საფუძვლიან ეჭვს აღმოაჩენს პროდუქტში, შეუძლია მომგმართოს და ჩვენ დავიწყებთ საქმის წარმოებას. პირველ რიგში ლაბორატორიული გამოცდის აქვს, ლაბორატორიულ კვლევაზე გავაგზავნით და მას შემდეგ და შედგება ბრძანება არაგეგმიურ ინსპექტირებაზე იმ ობიექტზე, სადაც მოხდა დარღვევა. მოკლედ, ჩვენი სასარგებლო რჩევა იქნება იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს პრეტენზია სურსათის უსაფრთხოებასთან და სანიტარულ
ჰიგიენური წესების დარღვევასთან დაკავშირებით, დასაბუთებული ჩვენი ეჭვი და დასაბუთებული უფლების დარღვევა უნდა წარუდგინოთ, ასე ვთქვათ, შესაბამის სტრუქტურებს, ამ შემთხვევაში სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებს ჩვენს რეგიონში. მე ვიცი ასევე, რომ სურსათის ეროვნულ სააგენტოს აქვს ცხელი ხაზი, ასევე არსებობს ჩვენი საყვარელი საიტი მომხმარებელი G, სადაც შეგვიძლია განვათავსოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჩვენი უფლებები, როგორც მომხმარებლის, სურსათის უვნებლობასთან დაკავშირებით არის დარღვეული და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ დაინტერესდეთ ეტიკეტით და იმ მომსახურებით, რომელსაც თქვენ ღებულობთ, მიიღოთ მაქსიმალური სარგებელი და სიამოვნება. ძალიან დიდი მადლობა ქავტორებს და ქავტომარინე დაგემშვიდობებით. ჩვენს მსვენელს კი შევახსენებ, რომ ყოველ სამშაბათს 16 საათზე და 16 წუთზე უნდა გვისმინოთ FM ტალღაზე 105.9, ასევე ვებისამარზე რადიო ათინათი G. დაგუსვით ასევე შეკითხვები Facebook გვერდზე რადიო ათინათი და დაგვერეკეთ სტუდიის ნომრებზე. აქვე ინფორმაციისთვის, რადიო ათინათი აცხადებს სლოგანების კონკურს თემაზე მომხმარებლის უფლებები. წარმოდგენილი სლოგანი ხელს უნდა უწყობდეს მომხმარებლის საერთაშორისო აღიარებული ძირითადი უფლებების პოპულარიზაციას, საზოგადოების ინფორმირებას პროდუქციისა და სერვისების მიმწოდებელთა ვალდებულებების შესახებ, ან ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების გავლენას ქართველი მომხმარებლის უფლებების დაცვაზე. მონაწილეობის მიღება შეუძლია სკოლის მოსწავლეებს, ან სამეგრელოში მდებარე ნებისმიერ საჯარო სკოლის მოსწავლეს, გისურვებთ წარმატებებს და 30 აპრილამდე ველოდებით თქვენს ნამუშევრებს. ძალიან კარგი პრიზი ეძებს. Მე უბრალოდ დავამატებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო სურსათის ეროვნული სააგენტოს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ქალბატონი მარინა გულუა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის და ასევე ახსნებ, რომ გადაცემა ხორციელდება სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.